ახალი ექვს სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღამომშვიდობის. დევნილთა ხალხმრავალი მანიფესტაცია რუსთაველზე აქციის რამდენიმე მონაწილის დაკავებით დასრულდა. დღეს რამდენიმე წუთით გადაკეტილი იყო ქალაქის მთავარი პროსპექტი. აქცია, რომლის მიზანი სახალხო დიპლომატიის დასაწყებად საზოგადოების მობილიზება იყო, პარტია განახლებული საქართველოს ინიციატივით გაიმართა. პარტიის ლიდერებს მიაჩნიათ, რომ ამ გზით კონფლიქტების მოგვარება მოხდება. იყო აქცია ძალიან მშვიდობიანი. როცა იყო მოთხოვნა, რომ გადავსულიყავით გზიდან, მიუხედავად იმისა, რომ დიდი რაოდენობა იყო, 15000-ამდე იყო ადამიანი, მიუხედავად ამისა, გადმოვედით და გავიშალეთ ტროტუარებზე. და ამის მერე ხო შეიძლება შენს გამოიჩინო ელემენტარული ლოიალურობა შენი ქვეყნის, შენი ერის მიმართ. დედაქალაქის პარალელურად დევნილთა აქციები გაიმართა რეგიონებშიც. ბათუმში ის ადამიანები შეიკრებნენ, ვინც 2006 წელს იძულებით გამოასახლეს სხვადასხვა ობიექტებიდან. იძულებით გამოსახლებულ დევნილ ოჯახებს მაშინ სახელმწიფომ კომპენსაციის სახით მხოლოდ $7000 გადაუხადა. აქციის მონაწილეების თქმით, მათ ამ თანხით ვერაფრის ყიდვა ვერ მოახერხეს. დღევანდელი დღე 12 მაისი აღიქმებოდეს იქნება როგორც აფხაზთა, ოსთა და ქართველთა შერიგების დღეთ. ყველაზე დიდი ინსტიტუტი არის სახალხო ინსტიტუტი. ჩვენი ოცნება, რაც არ უნდა კარგად ვიცხოვროთ, არის აფხაზეთში დაბრუნება. ქართული ოცნების წარმომადგენლებს დღეს თეთრიწყაროში რაიონული ოფისის გახსნის საშუალება არ მიეცათ. ადგილზე მისულ კოალიციის ლიდერებს დაქირავებული შენობის კარი დაკეტილი დახვდათ. სახლის პირველ სართულზე მცხოვრები ოჯახის წევრი ამტკიცებდა, რომ აქ უკვე მეორე წელია ცხოვრობს და ქართული ოცნების ოფისის გახსნასთან დაკავშირებით ინფორმაციას აქამდე არ ფლობდა. კოალიციის ლიდერებმა პრობლემის გასარკვევად ადგილობრივ პოლიციას მიმართეს, თუმცა სამართალდამცველების მხრიდან მათ ქმედებას რეაგირება არ მოჰყოლია. ზვია ძიძიგურის განცხადებით, შექმნილი პრობლემა ხელოვნურია, რაც სახელისუფლო ხელწერას ნდავს. პოლიტიკური მას ნუ გადავიყვანთ რა, მიმართულებით რა, ხან ქართული ოცნება აქ არ საერთო ორგანიზაცია უკეთდება, ორგანიზაცია არა, აქ ხალხის მისვლა იქნება, მოსვლა იქნება, ერთი ეზო გვაქვს, მეორე საერთოზე ეს უნდა იყოს, უბრალოდ ძალიან არაკომფორტული სიტუაცია შეიქმნება ოჯახისთვის. რანად ესავი? ამისი? ხო. მეზობლები ცოლს აქვია, მითხარ. აი ამ კაცის ცოლს აქვია. როგორ აქვია? სახელი რა ქვია? ნინო რა ქვია? დი ბავშვებს რა ქვია? ბავშვებს ახლა რა ბავშვებს? ბავშვებს რა ქვია, მითხარი? კაცო რა, აბა დათესავი ხა, ბავშვებს რა ქვია? რა ქვია შენ ბავშვებს? ატო არიცი. შენ ბავშვებს რა ქვია, ისავიცი ახლა. ეხა თოთო ბავშვები აიფარეს წინ. და სამარცხინო აი ოჯახის მამისთვის არის სამარცხინო პირველ რიგში, რომელიც იმის გამო რომ იქ მუშაობს სადღაც სოც დაზღვევაში და დავალება მიიღო ახლა ზემდგომებისაგან, აკეთებს ამას. ცალი რეპორტაჟი თეთრიწყაროდან ნახეთ 9 საათზე მთავარ გამოშვებაში. ჟურნალისტებზე ზეწოლის კიდევ ერთი ფაქტი: დუშეთში ჯიენესის ოპერატორ ზურა პატარიძეს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის გადაღების უფლება არ მისცეს. დასვის პოლიციის თანამშრომელმა ოპერატორი უცენზურო სიტყვებით არინა, ფიზიკური ძალადობით დაემუქრა და პროფესიული მოვალეობის შესრულებაში ხელი შეუშალა. ინციდენტის შემდეგ სტუდია ჯიენესის ჟურნალისტმა ბელა ზაქაიძემ გამგეობის შენობაში შესვლასა და თუმცა არ შეუშვეს. მოგვიანებით დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ვლადიმერ ბადარდაძემ განაცხადა, რომ არანაირი ინციდენტი არ მომხდარა და პირიქით გადამღებ ჯგუფს მათ დახმარებაც კი დაუწიეს. შემიძლია, რასაც გეუბნები, გაითვალისწინე. გაითვალისწინე იგი, რასაც გეუბნები. იქით მიატრიალე კამერა. კამერა იქით მიატრიალე. ხელი მოგატეხა მაგხეს. აი, გიგა შენ. შენ ეხა ჭკიანად. აი, გაჩერდი. აი, გიგა, გაჩერდი. მოგახიმა თვალე, შენი დედა შენ. აი, გაზე მოდი, ბიჭო. აი, ბიჭო, გაზე. აი, ძმო, ისაკი. მე გაიყვანე, გაიტარე კამერა. მე მანქანაში ჩავჯექი და ოპერატორი დაახლოებით 20-30 მეტრის რადიუსიდან იქ მოედანია და იმ მოედნიდან იღებდა გამგეობის შენობის გარე კადრებს. მე მანქანაში ყოფნის დროს მომესმა ოპერატორის ძახილი, ბელა-ბელა გადავხდი მანქანიდან და დავინახე, რომ დაცვის პოლიციის თანამშრომლები გარბოდნენ უკვე შენობის მიმართულებით. გამოდის დაცვის პოლიცია და მეუბნება, რომ აქ გადაღება არ შეიძლება. მიკითხე, რატო არ შეიძლება და ამ ყველაფერს მოყვა მერე სიტყვიერი შეურაცხყოფა, არ გადაიღო, თორემ ხელებს დაგამტვრევ. ამ ყველაფერს მერე კიდე სიტყვიერი შეურაცხყოფა მოყვა.
და ამ დროს ჟურნალისტი ჩემს გვერდზე არ იყო, ან მარტო ვიყავი და რომ მივედით. შემდეგ მე იყო ეს ხელის ჩარტყმა კამერაში. სლათ ამ თემაზე 9 საათიან გამოშვებაში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პრეზიდენტის მიერ ორი დღის წინ გაკეთებულ განცხადებას ეხმაურება და სპეციალურ განცხადებას ავრცელებს. ილია ჭავჭავაძის სახლმუზეუმში სტუმრობისას საარტაშვილმა ალიას და ასავალ დასავალს და მსგავს გაზეთებს მოფაშისტო ელემენტები უწოდა. ახალგაზრდა იურისტები მიიჩნევა, რომ როგორიც არ უნდა იყოს ქართული მედიის წარმომადგენლების მიერ შემუშავებული პროდუქტი, მხოლოდ საზოგადოება უფლებამოსილი შეაფასოს ის გარდა იმ შემთხვევებისა, როდესაც მათი საქმიანობა წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კანონმდებლობასთან. დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე აზერბაიჯანელი მესაზღვრეების უკანონურ გადაადგილებასთან დაკავშირებით პრობლემები ისევ მოუგვარებელია. სამხედროებმა გუშინ სახელმწიფო საზღვრისკენ დაიხიეს, თუმცა საქართველოს მოქალაქეებისა და ჩასული ტურისტების მიმართ ისინი ისევ აგრესიულები არიან. ჯერჯერობით უდაბნოს ლავრის ეკლესიაში უპრობლემოდ მხოლოდ ადგილობრივი სამღვდელოება გადაადგილდება. აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა ეკლესიის მიმდებარე ტერიტორია 6 მაისს დაიკავეს. მიზეზად ისინი საბჭოთა კავშირის დროს დადრენილ პირობით საზღვრებს ასახელებენ. ჯერჯერობით ოფიციალურად თბილისი და საქართველოს საპატრიარქო განვითარებულ მოვლენებს არ გამოხმაურებია. ლავრა საგარეო საქმეთა სამინისტროს მხრიდან სასწრაფო რეაგირებას ითხოვს. დავით გარეჯიდან ამ წუთებში ბრუნდება ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე კვერენჩხელაძე. ის ახლა პირდაპირ ეთერში მოგვიყვება. რა ვითარება და ხდომა სამონასტრო კომპლექსსა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე? თორნიკე, გამარჯობა. დიახ, სოფო, ჩვენ დილიდან დავით გარეჯში ვიმყოფებით. სიტუაცია, რომელიც იქ დაგხვდა, შეიძლება ითქვას, რომ საგანგაშოა. აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ტურისტებს არ უშვებენ კომპლექსში შემავალ ტაძრებში და ტაძრების მიმართულებით ისინი ჩვენს გადამღებ ჯგუფსაც უგზავნებენ ტაძრების გადაღებას, თუმცა ჩვენ მოახერხეთ როგორც ტაძრების გადაღება, ასევე გასაუბრება მესაზღვრეებთან, როგორც ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ მათ ზემოდან აქვს ნაბრძანები, რომ არავინ შეუშვან გარდა სასულიერო პირებისა და ქართველი მესაზღვრეებისა. ისინი ასევე ამბობენ, რომ საზღვრის დადგენის შესახებ მოლაპარაკებები დაწყებულია, თუმცა მანამდე ისინი აქ უნდა იდგნენ. დღეს ჩვენ გავესაუბრეთ უცხოელ ტურისტებსაც, მათ დაადასტურეს, რომ მესაზღვრეებმა ისინი არ შეუშვეს არც ფოტოების გადასაღება და არც ტაძრების სანახავად. როგორც დავით გარეჯის ლავრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ილარიონი აცხადებს, აზერბაიჯანელი მესაზღვრეები კომპლექსის ტერიტორიაზე 6 მაისს გიორგობის დღესასწაულზე გამოჩნდნენ. მას შემდეგ ისინი პერიმეტრს აკონტროლებენ. როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, კომპლექსის შემავალ ტაძრებში დაზიანებულია ფრესკები, თუმცა სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ ამ ყველაფრის გადაღება ზემოდნახსენები მიზეზის გამო, რადგან ჩვენ ისინი არ გვიშვებდნენ ტაძრების გადასაღებად. უკვე არსებობს რეალური საფრთხე იმისა, რომ მესაზღვრეები უფრო ზემოდ წამოვლენ და შესაძლოა ჩვენი ქვეყანა დავით გარეჯის უდაბნოს მონასტრის გარეშე დარჩეს. ტურისტები შეშინებულები არიან იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლება ტურიზმის განვითარებაზე და ტურისტების მოზიდვაზე საუბრობს და მუშაობს. ცოტა უცნაურია, თუ რატომ არცილობენ ისინი სიტუაციის გამოსწორებას. შეგახსენებთ იმასაც, რომ რელიგიური მნიშვნელობის გარდა დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსს უდიდესი კულტურული მნიშვნელობა აქვს და ძალიან ხშირად ის ტურისტების ფოტოობიექტივში ხვდება. და სამწუხაროდ არსებობს უკვე რეალური საფრთხე იმისა, რომ ეს ყველაფერი აზერბაიჯანელი მესაზღვრეების კონტროლ ქვეშ გადავიდეს. სოფო, მადლობა თორნიკე. ეს იყო თორნიკე კვერენჩხელაძე. ეს ახლა დავით რარეჯიდან ბრუნდება. ვრცელი სიუჟეტი ნახეთ 9 საათზე. რახი ტალაძე ფეხბურთიდან მიდის. განცხადება ამის შესახებ საქართველოს ფეხბურთის ნაკრების ერთკაპიტანმა ფეისბუქში საკუთარი გვერდის საშუალებით გაავრცელა. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი და ემოციური დღეა ჩემთვის, რადგან უნდა განვაცხადოთ 18 წლიანი კარიერის შემდეგ პროფესიონალური ფეხბურთიდან წასვლის შესახებ, ნათქვამია განცხადებაში. საფეხბურთო კარიერა ტალაძემ თბილისის დინამოში დაიწყო, საიდანაც კიევში გადავიდა, შემდეგ კი იტალიურ მილანს მიაშურა, რომლის რიგებში შთამბეჭდავი ტიტულების მოგება შეძლო. ქართულმა ფეხბურთელმა ორჯერ მოიგო ჩემპიონთა ლიგა, როსონირისთან ერთად დაეუფლა უეფა სუპერთას, იტალიის ჩემპიონის და თასის მფლობელის წოდებას. გარდა ამისა, 2007 წელს მსოფლიოს საკლუბო ჩემპიონატის გამარჯვებულიც გახდა. საქართველოს ნაკრების ღირსება ტალაძემ 83 შეხვედრაში დაიცვა. ელთოს ასამბლეის პირველი სამუშაო დღე შერატონ ბათუმში უკვე დასრულდა. კონფერენციის მთავარი თემა ელთოს რეგიონში ეკონომიკური თანამშრომლობის, მდგრადობის და სტაბილურობის ხელშეწყობა. ელთოს საპარლამენტო ასამბლეის კონფერენცია 3 დღე გაგრძელდება. ძირითადად განიხილება საინვესტიციო გარემოსთან, ენერგეტიკულ უსაფრთხოებასთან და ტურიზმთან დაკავშირებული საკითხები. კონფერენციას 40-მდე ქვეყნის 200-ზე მეტი დელეგატი ესწრება. ჩვენ მოვახდინეთ მენტალური რევოლუცია, დავაბრუნეთ ნდობა პოლიციისადმი და გვაქვს კორუფციის დაბალი დონე.
ეს მოახერხეთ რუსული ოკუპაციის პირობებში. მედვედევი ხშირად ამბობს, რომ ეზიზღება სააკაშვილი, მაგრამ უნდა განახორციელოს ქართული წარმატებული რეფორმები. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გადაწყვიტეთ ასამბლეის ხდომა ჩაგეტარებინათ საქართველოში. იმედს გამოვთქვამ, რომ ბევრი თქვენგანი დაესწრებით დაგეგმილ საპარლამენტო არჩევნებს. მნიშვნელოვანია თავისთავად ის თემები, რომელიც განიხილება და ეკონომიკური განვითარება გახლავთ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი. ჩვენ საუბრობთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ რეფორმებზე, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და რა თქმა უნდა ყოველთვის საინტერესოა ამ თვალსაზრისით ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოების გამოცდილების გაზიარება. ჩვენი მთავარი ბერკეტი იმისთვის, რომ მივახციოთ შედეგს და შევიმუშავოთ კონკრეტული გეგმა ეკონომიკური კრიზისის დასაძლევად, არის ის, რომ ასამბლეის ფორმატში ვუსმენთ ექსპერტებს, ვიღებთ ინფორმაციას და შემდეგ უკვე შეჯამების საფუძველზე მთავრობებს წარუდგენს ჩვენს რეკომენდაციებს. რაც შეეხება თქვენს კითხვას რუსეთთან დაკავშირებით, ჩვენ არ ვემხრობით ძალადობას და ფიქრობთ, რომ ეუთოს მისია საქართველოში უნდა აღდგეს. ცესის მეორე ნაწილი ეკონომიკურ სფეროში ეუთოს ზონაში შემავალი ქვეყნების თანამშრომლობა შეეხო. საუბარი იყო ეკონომიკურ ურთიერთობებში რისკების შემცირებასა და უსაფრთხოებაზე. პირველი შეფასებები, როგორც ქართული, ასევე ეუთოს დელეგაციაში შემავალი წევრებისგან უკვე გაკეთდა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ეკონომიკური კონფერენცია ხვალ ენერგეტიკის მინისტრის ალექსანდრე ხეთარგურის მოხსენებით გაიხსნება. მინისტრი თავის გამოსვლაში ენერგოუსაფრთხოებისა და რესურსების ტრანსპორტირების საკითხებზე ისაუბრებს. თავი გამონილები ჩვენი მხრიდან არის სწორედ ის, რომ იმისათვის რათა მოხდეს ოკუპირებული ტერიტორიებიდან და ითხოვრი მოსახლეობასთან ნდობის აღდგენა, ამისათვის აუცილებელი არის კონკრეტული ეკონომიკური პროექტების არსებობა, კონკრეტული ნდობის აღდგენის პროექტების არსებობა და ამ პროცესში მნიშვნელოვანი არის სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების, მათ შორის ეუთოს სული. ეს იქნება კიდევ ერთხელ კარგად დანახვება ყველასთვის, თუნდაც რა პრობლემები არსებობს რეგიონში, როგორ შეიძლება ჩვენი თანამშრომლობა უფრო გავაღრმავოთ იმისთვის, რომ სწორედ მშვიდობიანი თანაარსებობისა და ურთიერთობის პირობებში შესაძლებელი იქნება განვითარება და მათ შორის ზოგიერთი რთული და მტკივნეული საკითხის გადაწყვეტაც. ეს არის კარგი შესაძლებლობა, რათა განვიხილოთ ყველა მთავარი პრობლემა ეკონომიკური მიმართულებით. ასამბლეის ხდომაზე შესაძლებელი იქნება მონაწილე ქვეყნებმა გაიზიარონ ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყნების გამოცდილება. მარჯანიშვილის, ბარათაშვილის ქუჩებისა და საარჯუკენის მოვედის შემდეგ მრავალწლიანი ნარგავები დღეს დილით საპროტესტო აქციის გამართვამდეც მოჭრეს. ფალიაშვილის ქუჩაზე აკაციების გაჩეხვის მიზეზად ორგანიზაცია გრინფისის წევრები ლიბერტი ბანკის ინტერესებს ასახელებენ, თუმცა ამ ვარაუდის დამადასტურებელი ან უარყოფელი კომენტარის მიღება ბანკისგან შეუძლებელი გახდა. საქართველოს პრეზიდენტი, რომელსაც საკუთარი თვითმფრინავი ემსახურება, ინფარქტმა შეაწუხა, რომ ოპოზიციონერები ბიზნეს კლასით მრძავრობენ. მას შემდეგ, რაც გაზპრომის ფულზე დაჯდნენ, პირველი კლასი ოპოზიციით გაივსო, განაცხადა პრეზიდენტმა და იქვე აღნიშნა, რომ ქართულ მინისტრებსა და პრეზიდენტის ოჯახის წევრებს თვითმფრინავში ბიზნეს კლასით მრძავრობა ეგრძალებათ. პირველ კლასში შედა მხოლოდ ოპოზიციონერები. ყველანი ერთად არიან ხოლმე შეკრებები. თუ გინდა იხილოთ ჩვენი ოპოზიციის ღირსეული წარმომადგენლები, თან მას შემდეგ რაც პირდაპირ გაზპრომის ფულზე დაჭდნენ, ხოლოდ პირველი კლასი ხოლოდ მათ არის ავსე. და ისეთ სიამონება და უპირატესობის განცდა, რომ გაივლი და დაჭდები შენთვის მეორე კლასის ჩოულებრ ნორმალურ მოხალაქეებთ და ამათ გაული გვერდზე. შეშობრო თქვენ ბიზნესმენებს ეს პრივილეგი არ აქვს და გიხდებათ ოპოზიციასთან ურთიერთობამ არ აუშავს. თქვენ ისინ ვერ გაგაფუჭებენ, თუ თქვენ ყველაფრის ფასი იცით მაინც. პრეზიდენტის ამ განცხადებას ოპოზიციაში უკვე მოყვა შეფასებები. საპასუხოდ სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლებმა საარტაშვილი ბიუჯეტის ფლანგვაში დაადანაშაულეს და მისი ძველი განცხადებები გაიხსენეს. თუ ოპოზიციის წარმომადგენლები მგზავრობენ ბიზნეს კლასით, ისინი თავიანთ თანხას ხარჯავენ ამაში, თავის ფულს ხარჯავენ და არ არიან დაკავებული ხაზინის ქურდობით და ბიუჯეტში არაფათურებმე ხერს. ძალიან ღრმა და სერიოზულია ეს ხდეს ლაპარაკი. მე გამახსენა ერთადერთი რამე გუშინდა მომისმა გამოსვლა. როდესაც 2003 წელს მან გამოგვიცხადა, რომ ეკონომ კლასით იფრენდა მხოლოდ და მხოლოდ და მე რო ყველა ვნახე სინამდვილეში ტაილანდში მასაჟის გასაკეთებლად როგორ დაიწყო სიარული. ირაკლი ალასანია წალენჯიხაში მოსახლეობა შეხვდა და მათ ქართული ოცნების ჯანდაცვის, განათლების, დასაქმებისა და სოფლის მეურნეობის პროგრამები გააცნო. პრობლემები, რომლებიც ლეხებს არ ხვთ, ამ ეტაპზე ისინი უსახსრობის გამო საზაფხულო სამუშაოებს ვერ იწყებენ. ამის გამო ალასანია მიხეილ სააკაშვილს წერილით მიმართავს და პრეზიდენტს ლეხებისთვის თანხის გამოყოფას სთხოვს. მიწების 70% დაუმუშავებელია, სერვის ცენტრებში მიყვანილი ტექნიკა ან არ ვარდა, ან ამ ხალხს არ ემსახურება. ეს პრობლემა სასწრაფოდ უნდა გადაიჭრას, რადგან საზაფხულო სამუშაოები ხალხში დაწყებული არ არის. პრეზიდენტის ფონდიდან უნდა გამოიყოს თანხები, რადგან მომავალი ზამთარი რთული იქნება, ნათქვამია წერილში.
თუ არ მიეხმარეთ ადამიანებს სპეციალური ფონდიდან არ გამოვყავით თანხა, რომ დავეხმაროთ გლეხებს, ეს ზამთარიც, რომელიც გველოდება, იქნება ძალიან რთული. ამიტომ მე წერილით მივმართავ საქართველოს პრეზიდენტს, რომ საგანგებო გამოყოს თანხები სწორედ ჩვენი გლეხებისთვის. ბიძინა ივანიშვილის ბანკის შემდეგ მოსკოვში დოქტორ სტოლეტოვის სააფთია ქურსელი $70 მილიონად რაიყიდა. რუსული მედიის ცნობით, უნიკორის ჯგუფმა, რომელიც ბიზნესმენის აქტივებს მართავს, სააფთია ქურსელი კომპანია იმპერია ფარმას მიყიდა. დოქტორ სტოლეტოვს რუსეთის 11 რეგიონში 414 სავაჭრო წერტილი აქვს. როგორც ივანიშვილმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რუსეთში მისი ბიზნესი მაისის ბოლომდე გაიყიდება და ამის შემდეგ მას რუსეთთან არანაირი კავშირი აღარ ექნება. არ მოჭრა, ასეთი ლოზუნგით არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა დედაენის ბაღში, დედაქალაქში ხეების მოჭრის ბოლო დროს დახშირებული ფაქტები გააპროტესტა. მესამე სექტორის წარმომადგენლები მერიისგან ახსნა განმარტებას ითხოვენ, თუ რატომ ჩეხავენ ქალაქის ცენტრალურ უბნებში, ისედაც მეჩხერად დარჩენილ ხეებს. ეკოლოგები თბილისის დაბინძურებულ ჰაერზე, ასევე ბაღებისა და სკვერების სიმცირეზე საუბრობენ. მათივე ინფორმაციით, საქართველოს დედაქალაქი ევროპის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გამწვანებული დასახლებული პუნქტია. მერიაში აქციის მონაწილეების მოთხოვნას არ უპასუხეს. დაქალაქის მთავრობაში არასამთავრობოების აქციაზე კომენტარს არ აკეთებენ. თუ ხეიჭრება, ჩვენ ვიცოდეთ, რომ ეს რატო იჭრება, დარწმუნებული ვიყოთ იმაში, რომ მართლაც გონივრული მიზეზი, სერიოზული მიზეზი არსებობს ამისთვის და ეს არ ხდება უბრალოდ იმიტომ, რომ თქვათ ვიღაცამ ტენდერის ჩატარებით ფული აიღოს ან რაღაცა სხვა მიზეზის გამო. ეს გვინდა ჩვენ. ჩვენ ძალიან კონსტრუქციულად ვდგებით ამას, იმედი გქონს გვინდა მერიასთან თანამშრომლობა ამ საკითხზე. ჩვენ ვდგევართ ბაღში, რომელიც აქ კორტები გაიჩეხა, უზარმაზარი გამწვანებული ტერიტორია არის. აგერ ვორონცოვზე გაიჩეხა ყველაფერი. იმის ნაცვლად, რომ ძველი შენობები ავარიული აიღონ და იქ პატარა ბაღები დარგონ, საიდანაც ეს რეალურად ეს თუ გინდა გადარჩენა, ესე უნდა მოიქცე და საწინააღმდეგო კეთდება უბრალოდ. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის არჩევნებისთვის ემზადება კანდიდატების რაოდენობის წინასაარჩევნო სამზადისისა და პროცედურების შესახებ სასაუბროდ უნივერსიტეტის საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ დღეს ჟურნალისტები მიიწვია. 120 მანდატისთვის 149 კანდიდატი ებრძვის თვითმმართველობის თავმჯდომარეობის მოსაპოვებლად 3 ორგანიზაცია და 6 დამოუკიდებელი კანდიდატია რეგისტრირებული. სტუდენტთა ნაწილი ამბობს, რომ მათ რეგისტრაციასთან დაკავშირებით პრობლემები ხელოვნურად შეუქმნეს. არჩევნები 18 მაისს ჩატარდება. ესკოს ხვიდან არ შექმნილა არავითარი პრობლემა პირიქით ნებისმიერი კანდიდატი და მონაწილეობის სურვილი სტუდენტი და თანხდება იმ ფაქტს, რომ აბსოლუტურად ყველანაირი პირობა იყო იმისათვის შექმნილი, რათა მათ ნებისმიერ საშუალებით შეძლებოდათ რეგისტრაციის მოხდენა. შეიძლება ითქვას, რომ მათ ცესკოს ერთნაირი მიდგომა ჰქონდა ნებისმიერ კანდიდატთან დაკავშირებით. სპეციალური ჯგუფები არსებობდნენ, შეგვიძლია ასეც ვთქვათ, რომლებიც დადიოდნენ და ცდილობდნენ, რომ ხარვეზიანი მონაცემები შეგვეტანათ ჩვენს სიებში. აღმოჩნდა, რომ პირველ ჯერზე, როდესაც ჩვენ რეგისტრაციაზე უარი გვითხრეს, ყველა დამოუკიდებელ კანდიდატს ერთი და იმავე ადამიანი მიერ ჰქონდა არასწორი მონაცემები მიიღე. ლეიბორისტული პარტია საქართველოს პრეზიდენტ სტატუს შეჩერებული სტუდენტების სასწავლებლებში აღდგენისკენ მოუწოდებს. პარტია მოითხოვს სახელმწიფო უნივერსიტეტები უფასო გახდეს სტუდენტებს და სტიპენდია დაენიშნოთ. ლეიბორისტული პარტიის წევრმა პაატაჯიბლაძემ საზაფხულო დასაქმების პროგრამა სტუდენტების წინასაარჩევნო მოსყიდ მოუწოდა. ისევე როგორც გარანტორად ჩვენ მოუწოდებთ სააკაშვილს, რომ დაუყოვნებლივ გააუქმოს სწავლის გადასახადი, ისევე როგორც დაუყოვნებლივ აღადგინოს სტატუს შეწყვეტილი სტუდენტები სასწავლებლებში და რაც ერთ-ერთი ყველაზე მთავარია, დაუნიშნოს მათ სტიპენდიები, რათა გადავარჩინოთ მათი და ჩვენი მომავალი. სასმელი წყლის დანაკარგს ქუთაისში მოსახლეობისა და ორგანიზაციებისთვის დაწესებული მაღალი ტარიფებით ანაზღაურებენ. ამ განცხადებას ქუთაისელი ახალი მემარჯვენეები ავრცელებენ. მათი თქმით, ქუთაისში წყლის ტარიფი არაადეკვატურად მაღალია 0.5 ლარი მოსახლეობისთვის და 4.3 ლარი ორგანიზაციებისთვის. ერთ კუბურ მეტრზე მაშინ, როცა წყლის რესურსით არც ისე მდიდარ აზერბაიჯანში, ეს ტარიფი გაცილებით დაბალია. წყალმომარაგების კომპანიის დაუდევრობის გამო ქალაქში მოუწესრიგებელია წყალგაყვანილობის სისტემა. ეს არის უსერიოზულესი პრობლემა. მე როგორც აკრებულოს წერმა ეს საკითხი დავაყენე და მითხეს, რომ აპრილის ბოლოს სრულად იქნებოდა მოწესრიგებული ეს ქუთაისის მაგალითზე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ხედავთ და საქმის სამუშაოების დაწყებასაც კი. ეთერში ახალი 6-ზე უკრაინის დედაქალაქში მასშტაბური საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. ოპოზიციური პარტიების მიერ ორგანიზებულ აქციაზე იულია ტიმოშენკოს მხარდასაჭერად კიევის ცენტრში უამრავი ადამიანი შეიჭრება. მომიტინგეები ყოფილი პრემიერ-მინისტრის გათავისუფლებას მოითხოვენ. დემონსტრაციაზე ტიმოშენკოს თალიშვილმა ექს-პრემიერის მიერ ციხეში დაწერილი მიმართვა წაიკითხა.
მეკე ცუხრი და უდიდეს პატივს გამოხატავ იმ ოპოზიციური პარტიების მიმართ, რომლებმაც ქვეყნის მომავლისთვის ამბიციები გვერდზე გადადეს. ჩვენ შეგვიძლია გაერთიანება იმ ოფისის წინააღმდეგ, რომლის წევრები ახლა მთავრობის კაბინეტებში შეხედან. მოუწოდებთ ყველა მოქალაქეს, რომ ქონდეთ საკუთარი ქვეყნის ღირსების და სიამაყის გრძნობა. საპროტესტო აქცია გრძელდება მოსკოვშიც ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ. დაიკავე მოსკოვი ამ ლოზუნგით ქალაქის ცენტრში 100 მეტი ახალგაზრდა შეიდრება. პუტინის მართველობით უკმაყოფილო მომიტინდეები აქციების მოწყობას ყოველდღე აპირებენ. დემონსტრანტების განცხადებით ისინი სამართალდამცველებთან კონფლიქტს მაქსიმალურად ერიდებიან და მოთხოვნის შემთხვევაში სხვა პარკში რა დაინაცვლებენ. ხალხი პოზიციას მშვიდობიანი პროტესტით გამოხატავს. ეს მთავრობა არალეგიტიმურია ჩვენ პუტინის დიქტატორულ რეჟიმს ეწინააღმდეგებით. თითოეულ ჩვენგანს უამრავი პრობლემა აქვს. განათლების რეფორმა, გარემოს დაცვა, ადამიანის და ცხოველთა უფლებები. ხალხი დაიღალა ამ ყველაფრით და ნორმალური ცხოვრება გვინდა ამ ქვეყანაში. ჯერჯერობით აქცია წყნარად მიმდინარეობს, ისე ჩანს თითქოს მთავრობამ ხალხის დარბება გადაიფიქრა. ალბათ დაიღალენ ძალადობით, რადგან ხალხი მაინც იკრიბება და ერთი მოედრიდან მეორეზე გადადის. საბერძნეთში სოციალისტების ჯერმა ჩავარდა, რის გამოც მთავრობის ფორმირება ისე ვერ ხერხდება. მემარცხენე კოალიცია სოციალისტებთან ერთად მთავრობის დაკომპლექტებას არაბირებს. იმ შემთხვევაში, თუ მთავრობის ფორმირება 17 მაისამდე არ დასრულდება, ქვეყანაში ახალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება. კრიზისში მყოფ საბერძნეთს ევროზონიდან გარიცხვა ემუქრება. ქვეყნის საგარეო ვალმა 350 მილიარდ ევროს რა დააჭარბა. ჰეზბოლა ისრაელს ემუქრება. ლიბანში მოქმედი დასამხედროებული ორგანიზაციის ლიდერის განცხადებით, ჰეზბოლას ისრაელის ნებისმიერ წერტილში შეუძლია დარტყმის მიყენება. ისრაელის საწინააღმდეგოდ ჰეზბოლას მომხრეებმა მასობრივი აქცია ბეირუთის ცენტრში გამართეს. ისრაელის წინააღმდეგ ჰეზბოლა ისევ იმუქრება. ორგანიზაციის ლიდერმა გვიან ღამით ბეირუთში ლიბანელებს ტელევიზიით მიმართა. დღეს ჩვენ არ შეგვიძლია თელავივი როგორც მთლიანი ქალაქი მიზანში ამოვიღოთ, მაგრამ ღმერთის ნებით ჩვენ შევძლებთ, რომ თელავივის ყველაზე სპეციფიკურ წერტილებს დავარტყოთ. ასევე შეგვიძლია ისრაელის მიერ ოკუპირებული პალესტინის ტერიტორიები სამიზნეში ამოვიღოთ. ჰასან ნასრალას გამოსვლას ბეირუთის სამხრეთ უბანში შეკრებილი რამდენიმე ასეული დემონსტრანტი ემოციებით შეხვდა. ბეირუთის სამხრეთ ნაწილი 2006 წელს ისრაელთან ომის დროს განსაკუთრებით დაზიანდა. შენობების რეაბილიტაცია ახლახან დასრულდა. ჰეზბოლას ლიდერმა სირიის შესახებაც ისაუბრა. ნასრალას განცხადებით დამასკოში იგივე პროცესები განმეორდება, რაც ერაყში მოხდა. სირიის მოსახლეობას ორი არჩევანი აქვს: დაიწყოს დიალოგი და ჩაატაროს რეფორმები და საპარლამენტო არჩევნები, ან გაგრძელდეს ის, რაც ახლა სირიაში ხდება. სირიაშიც და ერაყშიც ჩვენ მწარე წრეები გადავიტანეთ. რადიკალური ორგანიზაცია ჰეზბოლა ლიბანში პოლიტიკური პარტიის და სამხედრო ჯგუფის სახით არის წარმოდგენილი. წლების განმავლობაში ისრაელის წინააღმდეგ მომხდარი თავდასხმები და აფეთქებები ჰეზბოლას სახეს უკავშირდება. აფეთქება ალეპოში სირიის უდიდეს ქალაქში მართველი პარტიის ბაასის შტაბინასთან ბომბი ამოქმედა. წინასწარი ინფორმაციით დაღუპულია ოფისის ერთი თანამშრომელი. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ცნობით სამხედროებმა თვითმკვლელი ტერორისტის ლიკვიდაცია შეძლეს, რომელიც დანაღმული ავტომობილის აფეთქებას გერმავდა. ბაშარ ასადის ხელისუფლების განცხადებით ოპოზიციის მომხრეები დამასკოში გაეროს სამშვიდობო მისიის ესკორტს თავს დაესხნენ და ავტომობილს ქვები დაუნშინეს. არაბეთის ზღვაში მეკობრეებმა ტანკერი გაიტაცეს. ბერძნულ ხომალდს 135,000 ტონა ნედლი ნავთობი გადაჰქონდა, რომლის ღირებულება 130 მილიონი დოლარია. თავდასხმა ომანის სანაპიროსთან ახლოს მოხდა. ტანკერი თურქეთის მიმართულებით მოძრაობდა. ბორტზე 30-მდე სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქე იმყოფება. ინდონეზიაში ჩამოვარდნილი თვითმფრინავის კატასტროფის ადგილას სამძებრო სამუშაოები გრძელდება. მაშველებმა 16 გვამი იპოვეს, რომლებიც იდენტიფიკაციის მიზნით ჯაკარტაში გადაასვენეს. რუსული სუპერჯეტით 50 ადამიანი მგზავრობდა. ტრაგედიის შემდეგ მაშველებმა ვერცერთ გადარჩენილს მიერნეს. თვითმფრინავის ჩამოვარდნის სავარაუდო მიზეზად რუსი ავიაექსპერტები პილოტების შეცდომას ასახელებენ. არგენტინაში პოლიციამ 900 კილოგრამამდე კოკაინი აღმოაჩინა. ქალაქ პერგამინოში პოლიციის საპატრულო ეკიპაჟმა სატვირთო ავტომობილის შემოწმების მიზნით გააჩერა. ავტომობილში დამალულ ნარკოტიკულ ნივთიერებებს პოლიციელებმა დაწვრთნილი მაძებრების საშუალებით მიაგნეს. ვულკანის ამოფრქვევის შედეგად მექსიკის დედაქალაქის ნაწილი ფერფლით დაიფარა. ცუდი ხილვადობის გამო რამდენიმე საათი პარალიზებული იყო მეხიკოს საერთაშორისო აეროპორტი. ვულკანი დედაქალაქიდან 60 კილომეტრში მდებარეობს და მეორე კვირაა, რაც დაარტყია. მოსახლეობის ევაკუაცია ამ ეტაპზე საჭირო არ გამხდარა.
თბილისში საერთაშორისო სტუდენტური კინოფესტივალი ამირანი დასრულდა. ფესტივალში 25 ქვეყნის 40-მდე კინოსტროლა მონაწილეობდა. ნაჩვენები იყო 57 ფილმი. მათ შორის იყო 4 ქართული რეჟისორის ნამუშევარი, გამარჯვებულები გამოვლინდნენ ნომინაციებში: საუკეთესო მოკლემეტრაჟიანი სტუდენტური მხატვრული, დოკუმენტური და ანიმაციური ფილმები. ჟიურის რჩეული ბახო ჯაჯანიძე გახდა მოკლემეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმისთვის ორშაბათიდან ორშაბათამდე. საუკეთესო ხმის რეჟისორისთვის ჯილდო მიიღო ჰამსბურგის როლის მოსწავლემ ფილმით „შესანიშნავი“. საუკეთესო ოპერატორული ნამუშევრისთვის პრიზი ავსტრალიის წარმომადგენელს ერგო. საუკეთესო მონტაჟისთვის კი ნორვეგიის კინოსტროლის სტუდენტი დააჯილდოვეს. ნებისმიერ მონაწილეს გაიხარდებოდა ჟიურის სპეციალური პრიზის მიღება და რაც შემილია რუსთაველზე თქვა, რომ მართლა ამ ფილმის მუშაობის დროს ძალიან დიდი შრომაა ჩადებული, ძალიან დიდი ავისი ჯაფა და მგონია რომ კარგად ჩაიარა ყოფილი. ჩვენ შევეცადეთ ისეთი ფილმისთვის მიგვენიჭებინა პრივილეგია, რომელიც ახალს და განსხვავებულს გვეტყოდა. ძალიან კარგი ფილმები იყო წარმოდგენილი, მათ შორის საუკეთესოები ავარჩიეთ. ფესტივალი იყო ძალიან კარგი, არაჩვეულებრივი პროგრამა იყო და ამიტომ ძალიან გაგვიჭირდა არჩევანის გაკეთება. რა ვქნათ, ყველა ვერ დავაკმაყოფილეთ და ამიტომ გული დაგწყდა. ეთნოგრაფიულ მუზეუმში დღეს ბევრი სახეობის ღვინის დაგემოვნება შეიძლებოდა. თბილისის ღვინის ფესტივალს უკვე მესამედ მასპინძლობს. დეგუსტაციაში მონაწილეობა საქართველოსი არსებული თითქმის ყველა მსხვილი ღვინის კომპანია და მცირე მარანი იღებს. ფესტივალზე წარმოდგენილია ასობით პოპულარული ქართული ღვინის სახეობა, ასევე ოჯახური ღვინები საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან. წლიდან წლამდე ეს ადამიანები, რომლებიც სახეს თუ საკეთებენ, უკვე სერიულ წარმოებას გადადგენ. დღეს ხდება 2011 წელს მოწეული მოყვანილი მოსავლიდან დაყენებული ღვინოების დაგემოვნება და გასინჯვა და შეფასება მოსავლის შედარება ფაქტობრივად ემსახურება ერთ ძალიან მნიშვნელოვან მიზანს, რომ რაც შეიძლება გაიზარდოს ღვინის შესახებ ცოდნა საქართველოში. ამ დროისთვის ეს იყო ბოლო ინფორმაცია. მე 9 საათამდე გამშვიდობთ.